საკუთარ მოსწავლესთან ფაროლის სასიყვარულო რომანით დაკავებულ ხართ? ოღო. კი. ეს პასუხი არის. არ გულისხმება ახლა მცირე წლოვანი ხო? მაინც დავაკონფლიქტებ. მოყვეს დეტექტორმა. აი ახლა არის დრო რეკლამაზე გავიდეთ. ხო არის დრო რო გავიდეთ. და გავიდეთ რეკლამაზე. ეს ჩემი მოსწავლე იყო ჩემი პირველი და უკანასკნელი სიყვარული ჩემი მარია გერძის და სხვათაშორის ჯერ სიყვარული იყო და მერე გახდა მოსწავლე შემოვიმოსწავლევე ოი ხო ეგ როგორ მოხდა ესე იგი რა სასწავლებდი მე რო შემიყვარდეს მანარიცოდა მართლა არა ეს კასტინგზე დავიდა ხე მე ერთ ანსამბლში უკრავდი იყო ესეთი არის დღესაც ღვიშვილები და კასტინგზე იყო მოსული პატარა გოგოზის რამდენი წელს იყავით? რამდენი წელი რა? 16. 17. 17. ა 17. ზის ესე ფორტეპიანოს და მე ახალ გახვიჩა ვარ, აი ტიპი ვარ და გიტარა და ყველა მიცნობს და რაღაცა და ბლანჟე მაქვს და სუსტი ვარ და ა ახლა რო ვარ, ჩემ ჩაცმულობაზე რო ზრუნავს, მე ის დასუფთავების სამსახურებას კიდე რა? კაი ინფორმაცია. ხან და მომეწონა ბათუმში ესეთი გოგო, ესეთი ლამაზი გარეგნობის რაღაცა ძალიან მოვლილი ესეთი ნაზი ნაფთები და ესეთი მოძრაობები. მე მეკოდა რომ მივიქციე მისი ყურადღება რაღაც. ფრახ გაქრა უცებ. წავიდა ახ. აგარა. მეთქი ხო, სულ როგორ. არც კასტინგი გაიარა არაფერი, უბრალოდ წავიდა. კარგი და ბათუმში ეძებო ადამიან რომელიც დაინახე, მოგეწონა და მუღამი გაქვს და აი როგორ არც ახელიც არც გვარი იცი ვის მოყვა. საით წავიდა მარჯვნი, მარცხი. ერთი თვე დავბოდიალებ ქალაქში მე და ჩემი კუპრები და უბრალოდ ვეძებდი ამას. ვაი. სამი იქნება გადავეყარო. ჩემ მეგობარი მეუბნება რუსლანე. ვიჯო ყველა ნებისმიერ თუ გინდა ნახო ბათუმის ბულვარში უნდა გაისეირო. რა გინდა დაიხარა შაუმიარის ქუჩაზე და კირავაკარის ქუჩაზე და პირზაოს გადი ბულვარში. ისე აგიხდა ყველაფერი. მეორე დღესვე პადრუშკით მის დასთან ერთად ბათუმში იდრის. აკე თანტარი მოშხვილებს აკე ჩახვადის გალიას. დავეტაკე ეგრევე ხო იცი? მე გოიმი. რა უთხრა ხო? ვერცია გამარჯობა მე როგორ ახალ კასტინგზე ხო რატო წახვერ დაიბნა ეს ხო მეჩქარებოდაო და ვეღარ დაველოდო წავედი და რაღაცით მინდა ახლა რომ არ გავუშვა ეს ხელიდან და ძალიან მაგარი თითები გაქვს მე უთხარი გიტარის და დაკვრა უნდა გასწავლო გიტარა მაშინ ვასწავლიდი უკვე პედაგოგი ვიყავი ერთი ნახვით შეყარები ხა აი მაგ გამაფრენდი ხო ამდენ 21 წელია წულგმარი ვარ და ხვდებით ერთმანეთს ამ 25 წელია ერთი და შე. აბი შემოვიტყუე რომ კაი თითები გაგვეოთხარ. პატარა სტუდია მქონდა, ოთახ სტუდია. პირველი გაკვეთილი, მეორე გაკვეთილი, დო მაჟორი, რე მინორი, ფა მაჟორი, სოლ მაჟორი, დეკატიტია, პირველი სიმიტაატე, გამოკარგა, აღარ შემოგაკვეთებ, მეხუთე, მეექვსე გაკვეთილზე, მე რამდენ გაკვეთილი იყო. რო გამოგიტყდი? ორთვენახევარი. ორთვენახევარი კვირაში ორჯერ რამდენი გამოკაიბლობა გიურია უფასოდ. ორთო ნახევრის მერე პირდაპირ უთხარი რომ აი მიყარხარ მეუთხარი და ეს ყველაფერი იყო სპეციალურად აი მოვაწყვე მეთქი და პასუხად რა მითხრა იცი ესე იგი არ მაქვს გიტარისტის თითებიო ისა დარდებთ და დღეს და როდი შეუყარდი ახლა კი კიში მარი როდი შეგიყარდი როდი შეგიყარდი არა მე შემიყარდა კი ახლა ნუ წუწუნებ მასე ნუ გამომწვან ა მე ხა ეს ბიჭიო ვიდიანი ბიჭი ვიყავ. ხომბრაბაში ხა უნდა გადაიტანო სტოლზე. ორ მხრივად ხდებოდა ეს ამბავს. აბა ეხლა ეს მოვიდოდა. ხეც ხდებოდით ხა ვირტუოზ გიტარისტად რო არ გზრდიდათ. და სხვადასხვა მაშინ ნასწავლები რაც ვასწავლე დღემდე ახსოვს. უკრავ. მე რო მის დღებში ბავშვებისთვის კონკურენცია ძალიან მაღალია ოჯახში.